ბოლო ორი თვის განმავლობაში ბრიტანულ არასამთავრობო ორგანიზაცია International Alert-თან ერთად კავკასიური სახლი ახორციელებს პროექტს სამოქალაქო განათლების საკითხების შესახებ. ამ პროექტის ფარგლებში დაახლოებით 30 ახალგაზრდა იღებს მონაწილეობას, რომლებმაც ცოდნა მიიღეს საქართველოსი და ზოგადად კონფლიქტების შესახებ და ასევე სამოქალაქო განათლების შესახებ. შეხვედრები შედგა სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლებთან, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან, სხვადასხვა ექსპერტებთან, როგორც ქართველ ასევე უცხოელებთან. შეიძლება თქვენამდე რომ საკავს გასხოვებული შეხედულება რაღაც ის. ჩვენ ორივე უნდა განსაზღვროთ ჩვენს. რა შეთანხმების მიღწევაა შესაძლებელი ჩვენს. და მე თქვენსაც. უპირველესად მინდა დავადასტურო ჩემი უცხელი მოყოლება იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან კარგი თანამშრომლობა მაქვს კავკასიურ სახლთან. ძალიან კარგი ახალგაზრდები, კვალიფიცირებული ხალხი მუშაობს. იმედი მაქვს, რომ ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება. მათ შორის აი იმ მიმართულებით, რაზეც დღეს გვექნება საუბარი, ხელმძღვანელობაში მაქვს ქართულ-რუსული ურთიერთობები. ამ სალექციო კურსის ფარგლებში შეხვდით უამრავ საინტერესო ადამიანს, როგორც კერძო ისე საჯარო სტრუქტურებიდან და ჩვენ შესაძლებლობა გვქონდა მათთვის დაგვესვა ჩვენთვის საინტერესო შეკითხვები და პასუხები მოგვესმინა. ჩემთვის ეს პროექტი იმით იყო მნიშვნელოვანი, რომ მივიღე გამოცდილება კონფლიქტოლოგიაში, ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯები გადავდგი და გავიღმავე ცოდნა სამოქალაქო განათლებაში. 4 წელია ვერ გამოვიდა მედია ჯერ აი ამიტომ. ოცა შეჩეული ხარ რომ რაღაც გეუბნებია ეს უნდა გააკეთო და დირექტივა გააკეთო. უფრო მარტივია რეალურად. ში დასაკეთე. ეხლა როცა გეუბნებია რაც კიდე ის გააკეთე, რაცო მე შენ არ გერები. აღმოჩნდა რომ პრინციპში არც არაფერი ისეთი სათქმელიც არ არის. ეს კავკასიური სახლმა დამპატიჟა იმისთვის რომ ვისაუბრო საქართველოს საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტებზე. ჩვენთან არის სტუდენტები, ახალგაზრდები და მე მგონია რომ მათთვის ძალიან საინტერესო იქნება იცოდნენ რა საკითხებზე მუშაობს საგარეო საქმეთა სამინისტრო, რა საკითხებზე მუშაობს საქართველოს მთავრობა იმისათვის რომ ჩვენი ქვეყანა ღირსეულად წარმოჩდეს საერთაშორისო ასპარეზზე. ამასთანავე მგონია რომ ამ საუბრის შემდეგ მსმენელებს, ახალგაზრდებს სტუდენტებს უფრო სრული წარმოდგენა ექნებათ ყოველივე ამ საკითხზე და რაც ასე მნიშვნელოვანი არის, რეალისტურად შეაფასებენ ჩვენ შესაძლებლობებს, ჩვენს მოლოდინებს. კურსი იყო ძალიან შედეგის მომცემი. ძალიან საინტერესო იყო ისეთი თემების თავბაზე გაგება ინფორმაციის, რომელიც ჩვენთვის უცნობი იყო თავიდანვე და ასე ძალიან საინტერესო იყო თვითონ თავებისგან წარმოადგენელი პირებისგან ინფორმაციის მოცემა და პირდაპირ საუბარი მათთან ერთად. კვიპროსი რა ხდება, კოსოვოში რა ხდება, ბალკანეთში რა ხდება, ყარაბაღში რა ხდება, ყველაფერს ტიპიური ერთი კონკრეტული ნახატია, სადაც ეთნიკური ნიშნით გამორჩეულია ვინ მართავს რესურსებს. ლექციების თემატიკა იყო ჩემთვის ძალიან ბევრი მოცემი, ინფორმაციული, შევხედე ძალიან მრავალფეროვან თემებს და საკმაოდ სიღრმისეულად განვიხილეთ კონკრეტული საკითხები. ვფიქრობ, რომ ამ ტიპის საგანმანათლებლო პროექტები მნიშვნელოვანი არის ჩვენი საზოგადოებისთვის, რადგან ამ თემების შესახებ საზოგადოებაში არ არის საკმარისი ინფორმაცია და იმედი მაქვს, რომ ამ მსგავსი ტიპის კურსები თუ ტრენინგები გამართება და უფრო მეტ ადამიანს ექნება შესაძლებლობა, რომ იმშოვოს ამ თემებზე და ჩაუღრმავდეს ამ საკითხებს.